1900-ზე ნათიალაძე სულთანთან საღამომშვიდობის რამდენიმე წუთში თქვენ ნახავთ. ძველი და ახალი ხელშეკრულება მოსახლეობასთან. პრეზიდენტის დაპირებები დღეს და 10 წლის წინ. რას პირდებოდა სააკაშვილი ხალხს, როდესაც საკრებულოს თავმჯდომარე იყო? იდებოდა 2009 წელს 100 დოლარამდე გაზრდა პენსიას და ეს პენსია 3 წელი გავიდა და არ გაზრდა დღემდე. ერთი და იგივე ფრაზა და ერთი და იგივე ჟესტიკულაცია ვანო მერაბიშვილის დაპირებების შიდა ქართლის სოფლებში. მე მგონი 2009 წელს აქ არავინ არ იყო დაძრული. მე არაფერი აქ თქვენ დაგარი რომელიმე 2009 წელს ყოფილიყო დაძრული. არც ეს დაგარი არ იყო დაძრული. მე ვარ დაწუხებული რომ ამ სოფელში არც ერთი ადამიანი არ იყო დაძრული. ქართული მედიის საბიუჯეტო დავალიანება. როგორ დააგროვეს მილიონიანი ვალები ნაციონალურმა არხებმა? რატო არის ხელისუფლება ესეთი პრინციპული არასახელისუფლებო მედია საშუალებების მიმართ და რატო არის ესეთი ლოიალური, ოდესაც საუბარია ამ მაუწყებლებს? დღეს დილიდან ქართული მაშველები უშბაზე დაკარგულ უკრაინელ ალპინისტებს ეძებენ. ვრცელდება ცნობა, რომ უბედური შემთხვევა მწვერვალიდან დაშვებისას მოხდა. ერთ-ერთი მთასვლელის, ჟენია ტარანიკის ინფორმაციით, დაშვებისას 3600 მეტრის სიმაღლეზე მის ძმა საშა ტარანიკზე დიმა ვოლოშინს დამცავი ბაგირი გაუწყდა და ხევში გადაიჩეხნენ. სამაშველო სამუშაოებში ალპინისტთა ჯგუფების გარდა ადგილობრივი მოსახლეობაც ჩართულია. უკრაინელი ალპინისტები უშბის დასალაშქრად 13 ივლისს ჩამოვიდნენ. უშბა კავკასიონზე ერთ-ერთი ყველაზე საშიშ და საბედისწერო მწვერვალად ითვლება. სვანეთს ტელეფონით პირდაპირ ეთერში ვრთავთ უშფასთან. ჩვენი ფოთის ბიურო იმყოფება. ლაშა ზარგინავა მოგვაწვდის ბოლო ცნობებს სვანეთიდან. ლაშა, რა ეტაპზეა სამაშველო სამუშაოები და ის მაინც თუ არის ცნობილი, ცოცხლები არიან თუ არა ალპინისტები? მოგესალმებით ნათი. ამ დროისთვის სამუშაოები შეჩერებულია იმის გამო, რომ უკვე საღამოა და შესაბამისად მაშველები ვეღარ ახერხებენ სხვადასხვა ღონისძიებების გატარებას. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მათ შორის ის ადამიანები, ვინც გუშინ იყვნენ ჩართულები სამაშველო ღონისძიებებში, მათი ინფორმაციით ერთ-ერთი მწვერვალიდან დაშვებისას ჩამოვარდნილი ერთი ადამიანი არის ბაგირზე დაკიდებული, ოღონდ მასთან მისვლას მაშველები ამ რომდე ვერ ახერხებენ, ხოლო მეორე ალპინისტის ადგილმდებარეობა მას შემდეგ, რაც მას ბაგირი გაუწყდა, ფაქტობრივად მისმა მეგობრებმაც, ანუ იმ ადამიანებმა, ვინც მასთან ერთად იმყოფებოდა, იმათაც არიციან. როგორც ასევე ადგილობრივებისგან გვაქვს ინფორმაცია, დღეს დილით უკვე სამაშველო სამსახურები უშუალოდ უშფას ერთ-ერთ პლატოზე ვეთფრენი დაეშვნენ და მაშველების ჯგუფი სწორედ იქედან შეეცდება, რომ ის ერთი ადამიანი, რომელიც ბაგირით არის მწვერვალიდან დაკიდებული, მისი გადარჩენის რაიმე შანსი გამოიყენონ. ადგილობრივების განცხადებით ამინდი თვითონ უშფაზე არ არის ცუდი, შესაბამისად მაშველებს რაიმე სახის დაბკოლებები წესით არ უნდა შეექმნათ. ჩვენ დღეს საშუალება გვქონდა ასევე ტელეფონით გავსაუბრებოდით მესტის გამგებელს, შმაგი ნაკანს, რომელმა ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ ადგილობრივ სამაშველო ჯგუფებთან ერთად ღონისძიებაში ჩართულია როგორც სამხარეო სამაშველო სამსახური, ასევე ის ალპინისტები, რომლებიც იმ დროისთვის, როდესაც ეს ადამიანები დაზარალდნენ, უშბაზე იმყოფებოდნენ. ჩვენ შეგვიძლია ახლა შმაგი ნაკანის სატელეფონო საუბარს მოუსმინოთ. არა ზეგირებით, არა ზეგირებს არ ხოლმე ორი ადამიანი სამაშველო სამსახური გრძელდება, რა თქმა უნდა. ი ნორმალურია. ერთადერთი საშუალება, რითაც ადგილობრივების თქმით შეიძლება ამ ადამიანების გადარჩენა, ისევ ის მონადირეები და ადგილობრივი მაშველები არიან, რომლებმაც კარგად იციან უშბანს მდებარეობა და მოსახლეობა მზადარის პრინციპში, როგორც ისინი ჩვენთან საუბარში ათხადებენ, ხვალდილიდან უკვე სამაშველო სამსახურებთან ერთად ჩაერთონ ძებნის ღონისძიებაში. ლაშა, ალპინისტთა რამდენ კაციანი ჯგუფია ჩამოსული საქართველოში? უკრაინელებს გულისხმობ და ვინმე თან თუ არის კონტაქტი უშფაზე?
ჯერჯერობით მათი ჯგუფის რაოდენობა ცნობილი არ არის, ნათია გამომდინარე იქედან, რომ ისინი, როგორც ადგილობრივები ამბობენ, რომელიმე ტურისტული კომპანიიდან ან რაიმე ოფიციალური სამსახურებიდან წამსულები არ არიან პრინციპში. აქედან გამომდინარე არავის არ აქვს ზუსტი ინფორმაცია, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამ დრომდე ვერ მოვიპოვეთ, მაგრამ როგორც ადგილობრივები ამბობენ, უკრაინელები ამ დროისთვის უშბასთან, უშუალოდ მწვერვალთან იმყოფებიან კიდევ რამოდენიმე ადამიანი, უკრაინელი ეროვნების, და ისინი აწვდიან სწორედ მაშველებს ინფორმაციას, მათ მიაწოდეს უფრო სწორედ ინფორმაცია მაშველებს იმასთან დაკავშირებით, თუ რა მოხდა გუშინ. ბაშა, ძალიან მოკლედ კიდევ ერთი კითხვა, რამდენად მაღალ სიმაღლეზეა დაკიდებული ალპინისტი და ვერტმფრენით რატომ ვერ ხერხდება მიახლოვება? როგორც ადგილობრივმა ერთ-ერთმა, ვისთანაც ჩვენ დღეს ჰქონდა საშუალება მას გავსაუბრებოდით, მან აღნიშნა, უშბაზე დაცხებულია ყინულის დნობა, შესაბამისად გადაადგილება ძალიან საფრთხისშემცველია. მისი ინფორმაციით, ჯერ კიდევ გუშინ ადგილობრივების დახმარებით, მათ 1976 წელს ყინვარიდან გადაჭრილი ადამიანი ნების გვამი ამოიღეს იქედან გამომდინარე, რომ უშბაზე არის მწვერვალის დნობა, ის გაძლიერებული, ანუ აქედან გამომდინარე სამაშველო სამსახურებსაც უჭირთ რაიმე ისეთი ღონისძიებების დატარება, რომ ბაგირი დაკიდული ადამიანი გადაარჩინო. მადლობა, ეს იყო ჩართვა სვანეთიდან. ლაშა ზარგინავა საუბრობდა იქ მიმდინარე სამაშველო სამუშაოების შესახებ. ტელეკომპანიები, რომელმაც ორ წელიწადში მილიონობით ვალი დააგროვეს, 2012 წლის მონაცემებით სახელმწიფოს წინაშე საზოგადოებრივი მაუწყებლის დავალიანება 3 მილიონ ნახევარია, რუსთავი არის 5 მილიონ ნახევარი, ხოლო ტელეკომპანია იმედის დავალიანება თითქმის 14 მილიონ ლარს შეადგენს. საერთო ჯამში სამივე ტელეკომპანია საქართველოს მოქალაქეების 23 მილიონი ლარი მართებს. ეს მაშინ, როდესაც ორი წლის წინ სააკაშვილმა ნაციონალურ არხებს 34 მილიონი ჩამოაწერა. ჯერ კიდევ გუშინ დილით ეს ინფორმაცია ღია იყო. მიუხედავად იმისა, რომ სახელმწიფო ბიუჯეტის მოვალეთა ნუსხა შემოსავლების სამსახურის ვებგვერდიდან გააქრეს, მეცხრე არხმა ინფორმაციის გადმოწერა მაინც მოასწრო. პრეზიდენტის ინიციატივით 2010 წლის აპრილში ჩამოწერილი 36 მილიონი შემდეგ შემოსავლების სამსახურის მონაცემები ნაციონალურმა არხებმა ორ წელიწადში 23 მილიონამდე ახალი ვალი დააგროვეს. ტელეკომპანია იმედის დავალიანებამ ორ წელიწადში 14 მილიონს მიაღწია, რუსთავი ორის ვალმა 5 მილიონ ნახევარს. საზოგადოებრივი მაუწყებლის დავალიანება კი სახელმწიფოს მიმართ თითქმის 3 მილიონ ნახევარი ლარია. არ გვაქვს იმის საჭიროება, რომ სასწრაფო რეჟიმში დავიწყოთ ამ სესხის გადახდა, უნდა მოხდეს შეთანხმება მთავრობასთან, ასე ვთქვა, დავალიანების დაფარვის სტრუქტურაზე და ბუნებრივია ჩვენ ამ ვალს დავფარავთ. ნაციონალური არხების ხელმძღვანელებმა მეცხრე არხი ზარებს არ უპასუხეს, შესაბამისად უცნობია, თუ როდის და საიდან დაუგროვდათ მათ რამდენიმე მილიონიანი ვალი. 2012 წლის იანვარში გაზეთ რეზონანსისთვის მიცემულ ინტერვიუში იმედის გენდირექტორი და არხის 45%-ის მფლობელი გიორგი არველაძე არმალავდა, რომ მისი ტელევიზია დოტაციაზე იყო და იმ დროისთვის 12 მილიონიანი დავალიანება ჰქონდა. თუმცა იანვრის მერე დაკლების ნაცვლად იმედის ვალი 2 მილიონით გაიზარდა. აქ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი, ხო? რატო არის ხელისუფლება ესეთი პრინციპული არასახელისუფლებო მედია საშუალებების მიმართ და რატო არის ესეთი ლოიალური და სრულიად, ასე ვთქვათ, არასრულებს თავის ფუნქციას, როდესაც სახელმწიფო, როდესაც საუბარია ამ მაუწყებლებზე. რომ კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ჩვენ დავალიანება უბრალოდ ვერ დაგვიგროვდება, იმიტომ რომ მაშინვე გვაყადაღებენ და მაშინვე გვაჭრიან თუნდაც 2 ლარი იყოს. არათუ გადასახადს არ შეგარჩენს არავინ. აბსოლუტურად აბსურდული ბრალდებებით მომავალში ჩადენილი დანაშაულისთვის ისჯება ეხლა მაესტრო. რა გზით აპირებს სახელმწიფო ამ თანხების ამოღებას ან რატომ არ რეაგირებს ვალის გადაუხდელობაზე, ამ კითხვებით ჩვენ შემოსავლების სამსახურს მიმართეთ, თუმცა პასუხი არ მიგვიღია. ელჩების სამუშაო ჯგუფი, რომელიც საქართველოში აკრედიტებულ ყველა დიპლომატს აერთიანებს, ხელისუფლებას მოუწოდებს მასკერისა და მასოფერის ვალდებულების არჩევნების დღის შემდგომი პერიოდისთვის გავრცელების შესაძლებლობა განიხილოს. შეკრებილი ელჩების სახელით გსურს მივესალმოთ აღნიშნულ ცვლილებებს, როგორც უაღრესად პოზიტიურ ინიციატივას ქართული მოსახლეობის დიდი ნაწილის უფრო მრავალფეროვანი სახის საინფორმაციო წყაროებით უზრუნველყოფის კუთხით. ჩვენ აგრეთვე მოუწოდებთ ხელისუფლებას ყველას განიხილოს მასკერისა და მასოფერის ვალდებულების გავრცელების შესაძლებლობა.
მშენებლობა არჩევნების დღის შემდგომი პერიოდისთვის. ნათქვამია ელჩების სამუშაო ჯგუფის განცხადებაში დიპლომატების სამუშაო ჯგუფს გაერო თავმჯდომარეობს. ხელშეკრულება საქართველოსთან მართველი პარტია არჩევნების წინ მოსახლეობას უმუშევრობის განახევრება საყოვთო დაზღვევა 1000 ლარიან ვაუჩერს და გაორმაგებულ სოფლის მეურნეობას პირდება. დოკუმენტს ხელს მიხეილ სააკაშვილი და ვანო მერაბიშვილი აწერენ. ანალოგიური ხელშეკრულება ნაციონალებმა ამომრჩეულთან 2002 წელსაც დადეს. მართველი პარტიის 10 წლის წინანდელი დაპირებები კი ასეთი იყო: უფასო მგზავრობა პენსიონერებს და სოციალურად დაუცველებს, მიწისძვრით ყველა დაზარალებულის კომპენსაცია 1 წლის ვადაში, ყოველგვარი მშენებლობის აგრძელვა მწვანე ზოლში. მშობიარესთვის 100 ლარის გაცემა იმ დღესვე, ასევე ყველა მოსწავლის სახელმძღვანელოს ხარჯის 50%-ის დაფარვა ბიუჯეტიდან. ხელშეკრულებაში თბილისთან დიდი ასოებით გამოყოფილია ფრაზა: არ დავუშვებთ გაზისა და წყლის ტარიფის ზრდას. ჩვენი დაპირებები სრულდება. მე მგონი ერთი რამეში მაინც დავარწმუნებთ ადამიანები. პრეზიდენტმა და პრემიერ-მინისტრმა საქართველოსთან ხელშეკრულებას ხელი უკვე მოაწერეს. ნაციონალური მოძრაობის ერთგვარდიანი საპროგრამო დოკუმენტი სოციალურ-ეკონომიკურ დაპირებებს მოიცავს. ხელშეკრულებაში ჩადებულ ერთ-ერთ მნიშვნელოვან პრიორიტეტზე, უმუშევრობის დაძლევაზე, მიხეილ სააკაშვილმა გუშინ მოსახლეობასთან შეხვედრის დროს ისაუბრა. ეს ტექნიკუმის და ეს სამინისტროც ემსახურება ძალიან მარტივ რაღაცას, რომ ნახოთ რა არის ვაკანსიები, რამა კვალიფიკაციის ადამიანები არსებობს, მიუხედავად მათი ასაკისა, თავარი ადამიანის ქვეშ კვალიფიკაცია. დაეკარგა კვალიფიკაცია, გადავამზადოთ, მოვარგოთ, ჩავახუტოთ დამსაქმებელს. ერთ საათიანი გამოსვლის დროს სააკაშვილმა ძველი დაპირებები გაიხსენა. გაზი ყველა სოფელს, ამბულატორია ყველა სოფელს, ტრაქტორი ყველა სოფელს, შესულდა ეს. იმას რომ დღეს გაზი და ამბულატორია ყველა სოფელს ჯერ კიდევ არ აქვს, ნაციონალური მოძრაობის წევრები შეუსრულებელ დაპირებად არ მიიჩნევენ. სოფელი არ არის, სადაც დაწყებული მაინც არ იყოს გაზიფიკაციის სამუშაოები კარი დასრულებაზე. საუბარია ეს დარწმუნებული ვარ, რომ საომოდ ეს ყველაფერი ამ ხელშეკრულების მიხედვით იქნება შესრულებული. მე როცა ვიყავი თბილისის საკრებულოს თავმჯდომარე, მაშინ მოვდივარ თქვენთან და ვაფორმებდი ხელშეკრულებას. ეს ხელშეკრულება, როცა იკითხოთ, დღეს არის სასაცილო. იმიტომ რომ იქ არის საუბარი ძალიან მარტივ რაღაცეებზე. საკრებულოს თავმჯდომარეობის დროს გაცემულ დაპირებებში, რომელზეც პრეზიდენტი საუბრობს, მნიშვნელოვანი ადგილი უჭირავს კომუნალურ გადასახადებს. 2003 წელს თბილისთან დადებულ ხელშეკრულებაში წყლისა და გაზის ტარიფის შენარჩუნების შესახებ დიდი ასოებით წერია. ამომრჩეულთან ხელშეკრულების გაფორმება პრეზიდენტ ჯონდი ბაღათურიამ დაასწრო. პირველ ხელშეკრულებას მან ხელი სოლოლაკში დილით მოაწერა. ქართული დასის ლიდერი სააკაშვილს ძველ დაპირებებს ახსენებს. ეს არის სააკაშვილის მიერ ხელმოწერილი ხელშეკრულება პენსიონერებთან, რომელიც მან 2008 წელს პენსიონერებთან გააფორმა, სადაც ის პირდებოდა, რომ 2009 წელს 100 დოლარამდე გაზრდიდა პენსიას და ეს პენსია 3 წელი გავიდა და არ გაზრდილა დღემდე. დღევანდელი დღისთვის ძალიან ახლოს არის ამ 100 დოლართან, 100 დოლარის ეკვივალენტის, ვთქვათ, ფახობრივ გამოხატულებასთან. ძალიან ბევრი რამე მოხდა, იყო ფინანსური კრიზისი, იყო ომი და ასე შემდეგ, ამან გარკვეულად ზოგიერთი გეგმა შეცვალა, მაგრამ უნდა ვთქვა, რომ ხელისუფლებას არც ერთ ვალდებულებაზე უარი არ უთქვამს. პრეზიდენტისა და პრემიერის მიერ ხელმოწერილი წინა საარჩევნო დოკუმენტი უმუშევრობის განახევრებას, ჯანდაცვის ხელმისაწვდომობას, სოფლის მეურნეობის ზრდას და 1000 ლარიან ვაუჩერს მოიცავს. მოქმედი მაჟორიტარის ახალი ოფისი რუსთაველზე, რომლის ბანერებზეც ნაციონალების უკვე ახალი ლოზუნგი „მეტი სარგებელი ხალხსაწერია“. რუსთაველის გამზირზე მდებარე ოფისში არჩილ გეგენავა უკვე ამომრჩეველს ხვდება, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ იცის, იქნება თუ არა ნაციონალური მოძრაობის მაჟორიტარობის კანდიდატი მთაწმინდაზე. მაჟორიტარი საკუთარ ამომრჩევლებს, მედიკამენტებს, სახლის სახურავის გადახურვას და ოპერაციას უკვე შეპირდა. თაწმინდის მოქმედმა მაჟორიტარმა დეპუტატმა არჩილ გეგენავამ ჯერ არ იცის, წარადგენს თუ არა ნაციონალური მოძრაობა მომავალ საპარლამენტო არჩევნებში თაწმინდის მაჟორიტარად. თუმცა ახალი ოფისი რუსთაველის გამზირზე უკვე აქვს, რომლის უზარმაზარ ბანერზეც მოქმედ მაჟორიტარს მოქმედის სლოგანის გასაკეთებელი კიდევ ბევრია. ნაცვლად ახალი მინისტრთა კაბინეტის ახალი სლოგანი უწერია: „მეტი სარგებელი ხალხს“. ოფისში შესვლა მეცხრე არხისთვის შეუძლებელი აღმოჩნდა. განმარტებები ჩვენთან გეგენავას პრესამსახურმა და თავად მაჟორიტარმა ოფისის გარეთ გააკეთა. მოდიან მოქალაქეები, გასცემენ თავის პრობლემებს და შემდეგ ეს გამგეობასთან სხვადასხვა შუამავლობით შეხვედრებთან ერთად იმ განწყობათაც ხედავთ ადამიანების სულთ მათ მიხილონ კიდევ მათ დებუტატად თუ არა და ამის შეჯამების მერე მივიღებ გადაწყვეტილებას. ვიკაროგენტი შემდეგ არჩევნებში თუ არა. ის რომ გეგენავა ამომრჩეველს ხვდება, ამას ადასტურებენ მთაწმინდის მცხოვრებლებიც, თუმცა მთაწმინდელებს დეპუტატის ხშირად ნახვის შესაძლებლობა ბოლო ორი კვირის განმავლობაში უფრო აქვთ, ვიდრე გასული 4 წლის მანძილზე. ორი კვირაზე მეტია, რომ ქურუბაში დადის და მთელი უბნის ხალხი ხვდებით. თანამშრომელი გვეკონტაქტია, მე გეგენავას გვახვედრიმთ და გეგენავა ხომ მოითხოვს, რომ
შემოხვედრილ ჩემთაცებები მაგალითად 1.3-ის ახლა რაღაცა ხდება ბოლოდები იყო ეს ასოციაციები იყო ოფიციალი აღწერა მაგრამ ბოლოს მოვიდა როგორც უნდა და რაღაც ხო რა აბარა ხო სხვანაირად არ გამოდის დიახ თუ შეიძლება მოვიდა და როგორც ყოველთვის პირობები და მთელი ისა ხარო სისხლის სამართლის კოდექსის 174 პრიმა მუხლი. პოლიტიკური მიზნით პირდაპირ ან არაპირდაპირ ფულის ქონებრივი უფლების მომსახურების ან სხვა რაიმე უპირატესობის შეთავაზება, დაპირება, გადაცემა ან გაწევა, ან წინასწარი შეცნობით ასეთის მოთხოვნა ან მიღება ისჯება თავისუფლების აღკვეთით ვადით 3 წლამდე ან ჯარიმით. თითქმის იგივე წერია პარლამენტის მიერ 28 დეკემბერს მიღებულ მოხალაკეთა პოლიტიკური გაერთიანებების შესახებ კანონში, რომლის თანახმადაც პოლიტიკური პარტიის ან მასთან დაახლოებული იურიდიული პირისგან საჩუქრის მიღება ან მოთხოვნა ისჯება პატიმრობით ან ჯარიმით. ნებისმიერი უფასო მომსახურება, ნებისმიერი საჩუქარი, მათ შორის იურიდიული კონსულტაციას დღევანდელი კანონმდებლობით, ეს არის აღმოჩენილი პირდაპირი მოსყიდვა და შესაბამისად ამითი კონტროლის პალატა უნდა და დაინტერესდეს. მათ აქვს ძალიან კაფიო და მკაცრი შეზღუდვები იმასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის დაპირებები შეიძლება გასცენ, რა ტიპის მომსახურება შეიძლება გაწიონ. რამდენად დაინტერესდება გეგენავას დაპირებებით აუდიტორ რამდენად დაინტერესდება გეგენავას დაპირებებით აუდიტის დეპარტამენტი და მოგელაძის სამსახური უცნობია, თუმცა ამ დრომდე კონტროლის პალატამ ნაციონალური მოძრაობის მხოლოდ რამდენიმე დარღვევაზე მოახდინა რეაგირება. ცხრა სოფელი და პრემიერ-მინისტრის ერთი უნივერსალური ტექსტი. ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის ჩოლ სიტყვა ძუნწობას ღალატობს და პრემიერის ამპულას ირგებს, თუმცა ვანომერაბიშვილი ცხრა სხვადასხვა შეხვედრაზე მოსახლეობას ერთი და იმივე ტექსტით და ჟესტიკულაციით მიმართავს. დაზეპირებული ფრაზებით გორის რაიონის ცხოვრებს ის დაზღვევის სფეროში მიღწეულ წარმატებებზე ესაუბრება და მომავალ შეხვედრამდე ჯანდაცვის სფეროში არსებული პრობლემების სრულად მოგვარებას უსურვებს. ვიდეო მასალა ინტერნეტ გამოცემა ქართლიჯიმ გამოაქვეყნა. ერთი და იგივე ტექსტი ვანომერაბიშვილმა გორის რაიონის სოფლებში ცხრა სხვადასხვა შეხვედრაზე სიტყვასიტყვით შეუცდომლად გაიმეორა. 2003 წელს საქართველოში იყო 26000 კაცი დაზღვეული. ხო ეგრეთ? ხო, ხარ ისაა. მე მგონი 2003 წელს აქ არავინ არ იყო დაზღვეული, ხო? 2003 წელს საქართველოში იყო 23000 კაცი დაზღვეული. მე არ მგონი აქ თქვენგანი რომელიმე 2003 წელს ყოფილიყო დაზღვეული. არც ერთი ადამიანი იყო დაზღვეული. 2003 წელს საქართველოში იყო 23000 ადამიანი დაზღვეული. მე ვარ დარწმუნებული, რომ ამ სოფელში არც ერთი ადამიანი არ იყო დაზღვეული. 2003 წელს საქართველოში იყო დაზღვეული 23000 ადამიანი. მე დარწმუნებული, რომ აქ ყოფი არც ერთი ადამიანი არ იყო დაზღვეული 2003 წელს. მოსახლეობასთან შეხვედრისას პრემიერ-მინისტრმა ჯანდაცვის სფეროზეც ისაუბრა და იდენტურ ტერმინოლოგიას, იდენტური ჟესტიკულაციაც შეაშველა. რომ მოვარ მე თქვენთან, მომორ შეხვედრაზე და დავიცხე ლაპარაკი ჯანდაცვაზე. სავარცხოვოზე თქვენ მესაცაცაცა დამანებე თავი აღარ გვიდაო ჯანდაცვი, მანდა ყველაფერი აწყობილიო. მოდი ამას მივხედოთო. მე რამიდა იცით თქვენ. რომ მოვარ ამოდენმე წლის მერე თქვენ და დაგელაპარაკები. და გეტყვით ჯანდაცვაზე რაღაცა. ხო ხო, მე რაღაცა ინტერესებს. ჯანდაცვის საკითხები, მოდი ახლა სხვა პრობლემა მოგვიგვარებთ რა. მე მინდა ბოდიში მოვიხადოთ, მეზობელს ხოში გადავდივარ. ძალიან დიდი მადლობა და ეხლა მე მეზობელს ხოში მედივარ. ფილოსოფოს ზაზა შათირიშვილს უტყვი მინისტრის ამეტყველება ლიტერატურული წიახსლებისთვის განაწყობს და გერმანელი მწერლის ერნს ჰოფმანის ავტომატის თემას ახსენებს. ვანო მერაბიშვილმა გამიცოცხლა თვალწინ ერნსტ თეოდორ ამადეუს ჰოფმანის ძირითადი თემა ცოცხალსა და არაცოცხალს, მოძრაოსა და უმოძრაოს, ადამიანისა და ავტომატის ესეთი ძალიან სერიოზული განსხვავება, ხო? ავტომატის მთავარი მომენტი რა არის? გამეორება, მარადიული გამეორება. საზოგადოებასთან ურთიერთობის სპეციალისტი ფიქრობს, რომ მერაბიშვილის შემთხვევაში გამეორება არა ცოდნისზე და არამედ PR მენეჯერების შრომის შედეგია. ის არის კარგად ნამეცადინები. ბუნებრივი არის რაღაც, რაც ადამიანში თავისთავად ზის და არის რაღაც, რასაც მასში ქმნიან. აი, რამდენად აემორჩილება ფაქტურა, ეგ უკვე სხვა საქმეა. შეხვედრებზე პრემიერი ხალხს დაჰპირდა, რომ მეორე შეხვედრამდე პრობლემების დიდი ნაწილი მოგვარებული იქნება. თუმცა მოსახლეობის შეკითხვა, რამდენად მალე შედგება მეორე შეხვედრა, მერაბიშვილმა უპასუხოდ დატოვა. ვანომერაბიშვილი პრემიერად ახალი ზელანდიური მეთოდით დაინიშნა. საქართველოს ხელისუფლებაში მინისტრების შერჩევა სწორედ ამ კუნძულოვანი ქვეყნის მოდელით ხორციელდება. სამთავრობო ცვლილებები ქვეყანაში თითქმის ყოველწლიურად ხდება, თუმცა ახალი კადრების ნაცვლად უწყებების ხელმძღვანელებლად ერთი და იგივე სახეები ინიშნებიან. მინისტრების კარუსელი და ცარიელი ინსტიტუტები საქართველოს მთავრობის საკადრო პოლიტიკის ძირითადი ხაზია.
Ministrთა კაბინეტის ძველი სახეების ახალ პოზიციებზე დანიშნა საქართველოსი ტრადიციად იქცა. თუმცა ამჯერად მინისტრები არამხოლოდ თანამდებობებს წვლიან, არამედ მოადგილეებს და დეპარტამენტის ხელმძღვანელებსაც. საზოგადოებრივ საქმეთა ინსტიტუტის სამართლისა და პოლიტიკის სკოლის დეკანი ბაკურ ყაშილავა ამბობს, რომ სახელმწიფო მართვის ახალი ზელანდიური მოდელი საქართველოში არ ამართლებს. ახალი ზელანდიური მოდელი გულისხმობდა იმას, რომ ადამიანები უკვე არა ესეთი უვადო ხელშეკრულებით ფორმდებიან საჯარო სამსახურში, არამედ კონკრეტული კონტრაქტის საფუძველზე, რომელიც არის არაუმეტეს 3 წლიანი, მაგრამ ტიპიურად 1 წლიანი. პოლიტოლოგი გიანოდია, რომელიც 11 თვის განმავლობაში თავად იყო განათლების მინისტრი, მიიჩნევს, რომ საქართველოში დამკვიდრებული პრაქტიკა არ მუშაობს და სამთავრობო ელიტა საკუთარ მეგობრებს ეყრდნობა, რომლებიც ხშირ შემთხვევაში მოადგილეებად მიჰყავთ. აქ არის პრობლემა ზოგადად კულტურის და პოლიტიკური კულტურის, რომ ჩვენთან ნდობა არის მაინც პიროვნული. ადამიანები ენდობიან, ასე ვთქვათ, არა იდეების გამო ან რაღაც ინსტიტუციური კავშირების გამო, არამედ ენდობიან თავის ახლობლებს, მეგობრებს. დავით ზურაბიშვილი, რომელიც შიდა პოლიტიკურ პროცესებს წლების განმავლობაში აკვირდება, აცხადებს, რომ საქართველოში ყველა სამთავრობო კარუსელი მხოლოდ ერთი პირის ერთგულების პრინციპით ხორციელდება. არც ახალზელანდიური მოდელია, არც ავსტრალიური, არც ფრანგული, არც არანაირი მოდელი არ არის, ეს არის სააკაშვილის მოდელი, რომელიც ვერანაირ კრიტიკას ვერ უცხებს. ბოლო პერიოდის სამთავრობო კაროსელით რამდენიმე მინისტრმა ისარგებლა. სააკაშვილისაც უკვე ყოფილი ფავორიტი ირაკლი ოქროაშვილი ჯერ შინაგან საქმეთა, შემდეგ თავდაცვის და ბოლოს ეკონომიკის მინისტრად დაინიშნა. განათლების მინისტრის სავარძელი პროკურორმა ნიკა გვარამიამ დაიკავა. ბაჩუ ახალაიამ სახელახსრულების დეპარტამენტის უფროსად 3 წელი იმუშავა. შემდგომ ჯერ თავდაცვის მინისტრის მოადგილე გახდა, შემდეგ კი მინისტრი და ბოლოს შინაგან საქმეთა მინისტრი. და ამ თანამდებობაზე ვანო მერაბიშვილი შეცვალა, რომელიც თავის მხრივ პრემიერ-მინისტრად დაინიშნა. დიმიტრი შაშკინი თავდაცვის მინისტრობამდე განათლების სამინისტროს 2 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა, მანამდე კი სახელახსრულების დეპარტამენტს. სააკაშვილის საკუთარი პოლიტიკური ელიტის წინააღმდეგ პრეზიდენტი გლდანელებთან ბენდუგიძის აუზის ხშირი სტუმრების პრივილეგიებზე საუბრობს. მიხეილ სააკაშვილი ხალხს ეუბნება, რომ ბაკის აუზი, რომელიც მის ყოფილ მინისტრ კახა ბენდუგიძეს ეკუთვნის, 507 ლარიღის, რის გამოც გრიგიტი მოქალაქეები ვერ დადიან. პრეზიდენტ გლდანელებისთვის არ უთქვია, რომ ყველაზე ხშირად ბენდუგიძის აუზზე სწორედ მისი გარემოცვის წევრები დადიან. ექსპერტები ამბობენ, რომ სააკაშვილი არჩევნების წინ უკვე საკუთარი მთავრობის ოპოზიციაში გადავიდა, თუმცა იმასაც დაძენენ, რომ ეს ოპონირება მოჩვენებითი არ არის. ყველაზე კარგად სწორედ მანიცის, ვინ სარგებლობს ვაკის აუზით ან სხვა ბევრად უფრო მნიშვნელოვანი პრივილეგიებით. მე როცა ვიყავ პრეზიდენტი, მალაშინ საერთოდ იყო აუზი საქართველოში და მე პირველ წელს გაიხსნა ეგრეთ წოდებული არეწყილება იმას, ბენდუქიძის აუზი. და იქ შესვლა ღირს რაღაცა 500-600-800 ლარი თვეში აბონემენტი. კატასტროფა. და რა თქმა უნდა შეეძლოთ ისე პრივილეგებულ ხალხს. პრეზიდენტის გამოსვლამდე 10 დღით ადრე მთავრობის პრივილეგიებზე აუზზე და აუზგარეთ კინომცოდნე გოგი გვახარია წერდა. გვახარია წერს, რომ ის მთავრობის წევრებს თითქმის ყოველ დღე ხვდება, რომ გასახდელში ჩინიანებიც და უჩინონიც ერთნაირები არიან, თუმცა აუზიდან გამოსვლის შემდეგ შავჯიპებში ხდებიან. კაც კი დაცვის ბიჭები უღებ. ხალი რაღაც წინასაარჩევნო კამპანია ვიყილეთ ჩვენ საქართველოს პრეზიდენტის ხრიდან. ეს არის პრეზიდენტი საკუთარი მთავრობის ოპოზიციაში. ფათაშორის ვაკის აუზში თუ აინტერესებს ვინ დადის, მთელი მთავრობის შემადგენლობა ძალიან სერიოზულად სარგებლობს ვაკის აუზით და ერთ-ერთი ნამდვილად ელიტარული აუზია, სადაც თუ ვინმეს ნახვა გინდა მთავრობის ელიტიდან, იქ შეგიძლია ნახო. ვაკის აუზის ადმინისტრაცია კლიენტებზე არ საუბრობს. უმრავლესობის წევრი არჩილ გეგენავა პრეზიდენტის განსხვავებით ვერანაირ პრობლემას ვერ ხედავს, თუ თავრობის წევრები ვაკის აუზზე დადიან და ამ პრივილეგიით სარგებლობის საშუალება აქვთ. ინტელიგენცია არ არსებობდა, რომ დავანებო ვაკის აუზის წევრს თავი და ახლა 3 წელი ერთხელაც არ ყოფილა, მაგრამ ამას დანიშნულობა შეიძლება ხალხი ვიდეს. თავრობა, რომელიც ერთადგზე ვერ ჩერდება, სულ გადაადგილდება, ეს ხასიათის განწყობაა ხა და მარტო ეს მე ვარ ეგეთი ვაშაძე ორჯერ მეტად ეგეთია. ჩვენ ყოველს მინისტრები რომ მეკიდე უფრო ეგეთები არიან, ფეხმარდები და მკურცხლები. რა დროს აქ ეგეთი ცენობა? ეს პირველი შემთხვევა არ არის, როდესაც მიხეილ სააკაშვილი მინისტრებს პირდაპირ თუ ირიბად საყვედურობს და ახსენებს, რომ ხალხს უჭირს და მათ ფუფუნების უფლება არ აქვს. თუმცა ექსპერტები მიიჩნევენ, რომ პრეზიდენტის გაფრთხილება მხოლოდ მისივე პიარის ნაწილია.
რუსული სატვირთო ავიალაინერები თბილისის საერთაშორისო აეროპორტში არის თუ არა სატვირთო ავიაგადაზიდვები კიდევ ერთი სფერო რომელიც საქართველოს ხელისუფლებამ რუსეთს დაუთმო კომპანია დოკუმენტებს ასაიდუმლოებს ჩნდება ეჭვი რა კავშირი აქვს რუსულ Airbridge Cargo-ს ქართულ ახალ სატვირთო ავიაკომპანიასთან და რატომ ხდება აგრესიული მეცხრე არხის სატელეფონო ზარის შემდეგ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე კარბელაშვილი რომელმაც ორი კვირისინ ავიალაინერების პრეზენტაცია მოაწყო თბილისის აეროპორტში მდგარი ორი თვითფრინავი რუსული ავიაკომპანიის ლაინერების იდენტურია პარალელურად ვრცელდება ინფორმაცია რომ ეს სწორედ ის ჩამოწერილი თვითფრინავებია, რომელთაც რუსულ კომპანიას საუდის არაბეთში ფრენა აუკრძალეს. ეს რუსული სატვირთო ავიაკომპანია Airbridge Cargo-ს ლაინერია. კომპანიას საკუთარი წარმომადგენლობა მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყანაში აქვს და ის რუსული ინვესტიცია. ახალი სატვირთო ავიაკომპანია თუ უბრალოდ რუსული Airbridge Cargo? ორი სატვირთო ავიალაინერი, რომელიც თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დგას, ერთ-ერთში გავს რუსული ავიაკომპანიის თვითფრინავებს. თუმცა თბილისში ამის აღიარებას არ ჩქარობენ. ორი დღის განმავლობაში ვცდილობდით გაგვერკვია სადაური ინვესტიცია ჩაიდო ახალ სატვირთო ავიაკომპანიაში და რა კავშირი აქვს მას რუსულ ავიაკომპანიასთან. ახალი სატვირთო ავიაკომპანიის ხელმძღვანელი რატიძერია ჩვენთან შეხვედრაზე უარს ამბობს. ინტერვიუზე უარს ამბობს კომპანიის დამფუძნებელი ფოტე დავითიძეც. სატელეფონო საუბარში ის მხოლოდ რამდენიმე დეტალს გვიმხელს. ჩვენ ავიაკომპანიას ეს თვითფრინავი არ შეუსკიდია. და ვინ იყიდა ეს თვითფრინავები თუ იცით? ეს არის უცხოური ინვესტორი არის, რომელიც ეს თვითფრინავები შეისყიდა. თუმცა არ ამბობს ვინ არის პარტნიორი, რომელმაც ეს თვითფრინავები შეიძინა. ასაიდუმლოებენ დოკუმენტებსაც, რომლებიც დაადასტურებს, რომ ეს თვითფრინავები ნამდვილად შეიძინეს. ასევე არ საუბრობენ, რატომ სარგებლობენ რუსული ავიაკომპანიის სამარკო ნიშნით. საქართველოს მფრინავთა ასოციაციაში კომპანიის შესახებ გასაიდუმლოებული ინფორმაცია საეჭოდ მიაჩნია და არ გამორიცხავენ, რომ ახალი სატვირთო ავიაკომპანიის უკან სწორედ რუსული Airbridge Cargo-ს ინვესტიცია იყოს. შესაძლებელია რუსები შემოვიდნენ ჩვენი სახელის ქვეშ, შემდეგ კი გააკეთებენ ყველაფერს, რაც უნდათ. დღევანდელ საქართველოში ყველაფერი შეიძლება. ჩვენს ავიაციას ეკონომიკის სამინისტრო ანგრევს. რამდენიმე კვირისინ სწორედ ეკონომიკის მინისტრის მოადგილე გიორგი კარბელაშვილმა მოაწყო ამ ლაინერების პრეზენტაცია ნაციონალურ არხებზე. რუსული კომპანიის საფირმო ფერებს ლაინერზე საქართველოს სახელმწიფო დროშა ამშვენებდა. თუმცა Airbridge Cargo მაშინ არავის უხსენებია. მეცხრე არხის შეკითხვაზე კარბელაშვილმა გაღიზიანება ვერ დაფარა. ტელეფონში უნდა მელაპარაკო, მე ვინ გაგზავნა ესე თქვია. ამ ხარი ან შევყვი ან მოდი. მაგიტომ დირეკავთ რომ მე ინტერვიუ მინდა. ხო და მასე უნდა თქვა, დაკითხე და დამეწყო ტელეფონს. კი, ისაა. არა, ამნიშნულობად ნებისმიერ რეგიონში ჩაგწერდით. მართლა? დიახ. არა. ეხლა დაგავიღულო. ორი დღის განმავლობაში მეცხრე არხი მხოლოდ ერთი შეკითხვით მიმართავდა თავად რუსულ Airbridge Cargo-ს ხელმძღვანელობას. თანამშრომლობენ თუ არა ქართულ მხარესთან და როგორ მოხდა რუსული ავიალაინერები თბილისის აეროპორტში. თუმცა რუსული კომპანიის ხელმძღვანელები ჩვენს წერილებსა და სატელეფონო ზარებს მხოლოდ ერთმანეთთან ამისამართებენ. თქვენ უყურებთ 19:00-ზე ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო უცნობზე FM 98. იტყუება თუ არა კულტურის მინისტრი, როცა ამბობს, რომ ოპერისა და ბალეტის თეატრის რემონტი შეჩერებულია. ხელისუფლება, რომელმაც ქართულ ჯგუფისა და ელიტაბურჯის ანგარიშები დააყადაღა, ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკურ ანგარიშს წორებაში ზდებს ბრალს. ნიკოლოზ რურუა ბიძინა ივანიშვილის ჩატარებულ სამუშაოებსაც უწუნებს, თუმცა წლების მანძილზე სწორედ კულტურის სამინისტროს თხოვნის საფუძველზე გარემონტა სრულიად უსასყიდლოდ ათეულობით ობიექტი, მათ შორის რუსთაველის, მარჯანიშვილის, თუმანიშვილის, გრიბოედოვის, მოზარდ მაყურებელთა, ოპერისა და ბალეტის თეატრები, ჯანსუღ კახძის მუსიკალური ცენტრი და ჯანაშია სახელობის ეროვნული მუზეუმი, ასევე შევარდენისა და ავჭალის რაგბის მოედნები. დღეს რურუა ამბობს, რომ შენობები ახლიდან არის გასარემონტებელი. მინისტრის პრეტენზიებს უკვე უწოდეს სულმოკლე და უსუსური. იმაჩნდა და დღესაც მემაჩნია, რომ ბალეტი და ოპერა პოლიტიკური ანგარიშწორების შურძიების მიღმა იდგა, მაგრამ თუ კულტურის სამინისტროს ამ განცხადებას ოპერისა და ბალეტის თეატრში სარემონტო სამუშაოების შეწყვეტის შესახებ ასოციაცია ატუს ხელმძღვანელი გამოეხმაურა. სწორედ ატუ ასრულებს თეატრის სარეაბილიტაციო სამუშაოებს. კაროლ ლეკვეიშვილის ინფორმაციით, სარემონტო სამუშაოები მხოლოდ რამდენიმე დღით მათი ქვემოიჯარე კომპანიების, ბურჯისა და ელიტაბურჯის დაყადაღების გამო შეფერხდა. ჩვენ სამუშაოები ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში და არც სხვა ობიექტებზე არ შეგვიჩერებია. არ გაგვიჩერებია, არც დაფინანსება არ შეწყვეტილა. საიდან გააკეთა ბატონმა ნიკამ ამნაირი განცხადება მე ვერ გეტყვით. რუსთავი ორის ეთერში გასულ რეპორტაჟში ნიკოლოზ რურუა ატუს ელიტა ბურჯსა და ბურჯ წლების განმავლობაში ჩატარებული სარემონტო სამუშაოები დაუწუნა. ყველა ის რემონტი, რომელიც გააკეთა სამწუხაროდ ამ
ადამიანმა თავიდან სარემონტო ოპერისა და ბალეტის თეატრს საქართველოს სტავრობა გააკეთებს ის როგორც გააკეთა ბათუმის ოპერა, ქუთაისის ოპერა. ქუთაისის ოპერის თეატრი, რომელზეც კულტურის მინისტრი საუბრობს, მისი გახსნიდან 4 დღის შემდეგ 6 მაისს ძლიერი წვიმის გამო სცენაზე წყალი სპექტაკლის დროს ჩამოვიდა. შემოიტანა და რამდენიმეს ჩამოვიდა პირდაპირ პატარა ადგილზე. ხარ შეიძლება ამისთვის სახლი გაგიკეთებია თქვენ და რაღაც რემონტის შემდეგ რაღაც პრობლემა არ ყოფილა. ატუ საქველმოქმედო ორგანიზაციაა, რომელიც მხოლოდ სახელმწიფო თხოვნის საფუძველზე სოციალური, კულტურული, საგანმანათლებლო და სხვა სახის ობიექტების რეაბილიტაციას და მშენებლობას ახორციელებს. პროექტები ფონდი ქართულს მიერ გამოყოფილი გრანტებით ფინანსდება. თბილისის ოპერისა და ბალეტის თეატრის სარემონტო სამუშაოებიც სწორედ კულტურის სამინისტროს თხოვნით დაიწყო. სარემონტო სამუშაოების სავარაუდო ღირებულება 55 მილიონ ლარში აღწევს. კულტურის სამინისტროს სამუშაოების შეჩერების მოთხოვნით ატუსთვის ჯერ არ მიუმართავს. რეკონსტრუქციის პროექტი 2013 წელს უნდა დასრულდეს. ქართო ბანკი შესაძლოა გაკოტრდეს მის ლიკვიდაციას, ამჯერად ფინანსისტები პროგნოზირებენ. მესაკუთრეებისთვის მართვის სადავეების ჩამორთვევის შემდეგ ბანკის მომავალი სასამართლო აღმასრულებლის სტრატეგიაზეა დამოკიდებული. ცნობილი ხდება კახაუგულავას სამოქმედო გეგმის დეტალებით. სამდღიანი დუმილის შემდეg ქართოს ახალი მართველი მეცხრე ართა ნაცხადებს, რომ სახელმწიფოს მიერ ბიძინა ივანიშვილზე დაკისრებული ჯარიმის 75 მილიონის ამოღებას ხოდ ბანკის ფინანსური გაჯანსაღებით აპირებს, თუმცა არსებობს სხვა სცენარიც. აღსრულების წესების თანახმად დაყადაღებული ქონებიდან სოლიდური თანხაუგულავა შესაძლოა ბანკის აქტივების რეალიზაციით ამოიღოს. ქართულ ჯგუფიდან 75 მილიონი ლარის მობილიზების სრული გეგმა კახაუგულავას და მის გუნდს ისევ არ აქვს. ბანკის ფინანსური მდგომარეობის შესასწავლად ახალი მმართველი დროს ითხოვს. აი კონკრეტულად ახლა ვერაფერს ვერ გეტყვი პასუხს, მაგრამ ძირითადად ერო კომპანიები უნდა იმუშაონ მოგებაზე, რა და კონკრეტულ გეგმებს გეტყვით რა, როდესაც უკვე ჩამოყალიბებული გვექნება, თაკე ბრიფინგს გავაკეთეთ მაგაზე და აუცილებლად მოგახსენებთ რა. თუნდაც ამან ყველაფერმა ხანძლიობა და დაიწყო. რა პრობლემა? ანუ აი ახლა ილუზია მაგისი რომ უცბად ამოიღო არც არის. შედეგი, რომლის გასარკვევადაც კახაუგულავას დროს ჭირდება ქართულ ჯგუფის ყოფილმა პრეზიდენტმა წინასწარ იცის. ნოდარ ჯავახიშვილი განმარტავს, რომ ბანკის გაჯანსაღებაზე ორიენტირებული მმართველის გეგმა უკვე განძირულია. თუ იმას 90 მილიონი ლარის ხომებას, რომელიც თავის დროზე წაგვართვა ჩვენ ფილოსოფიულ აბსოლუტურად უკანონოდ. და რომლის ქვეშა ჩვენ 25 მილიონი ლარის საკრედიტო პორტფელი ჩამოვწერეთ, ამას თუ აღადგენენ, რომ სამართლიანობას აღადგენენ, გასაკვირი ბანკი ბანკზე ქნება შესაძლებლობა ამის გადახდეს. ფინანსისტები ქართულ ბანკში მოვლენების წარმართოს ბადრი პატარკაშვილის სტანდარტ ბანკის სცენარით ვარაუდობენ. კითების საფუძველს მას ქართულ იძულებით მართვაში ჩართული პირების ვინაობა აძლევთ, რომლებსაც 5 წლის წინ სტანდარტ ბანკი გააკუტრეს. ბანკის, როგორ გითხრა, ძირითადი კაპიტალი ფული არ არის. ბანკის ძირითადი კაპიტალი არის სახელი. თუ ბანკს გაუტეხავ სახელს, ეს ნიშნავს, რომ ბანკი უკვე ჩაძირულია. ექსპერტი ლადო პაპავას საბანკო პროგნოზების განთავს შეგნებულად იკავებს. ეკონომიკური ლოგიკის ნაცვლად ის ქართულ თემას დიდი ხანია პოლიტიკურ სიბრძეში განიხილავს. დამოკიდებულება ივანიშვილის სახელთან, მის ბიზნეს სტრუქტურებთან, მის სახელთან ასოცირებულ ბიზნეს სტრუქტურებთან, თუ ოპოზიცია ექნება უმრავლესობაში, დღევანდელი ოპოზიცია უმრავლესობაში, მყისიერად შეიცვლება საპარლამენტო არჩევნების შემდეგ, თუ ნაციონალური მოძრაობა შეინარჩუნებს, ჩათვალეს გაგრძელდება 2013 წლამდე. არასასურველი შედეგის შემთხვევაში სახელმწიფოს სხვა გზაც აქვს. 75 მილიონიანი მოთხოვნის დასაკმაყოფილებლად ხელისუფლება მოვლენების ფორსირებით ქართულ ჯგუფის მთლიანი აქტივი მესაკუთრეებს შესაძლოა საბოლოოდ ჩამოართოს. ენდიაის ოფისი, ელბაკიძის დაღმართზე დანგრეული შენობები, ნასახლარები და პოლიკლინიკები, ამ ადგილებში ასეულობით ამომრჩეველია რეგისტრირებული, თუმცა რეალურად არავინ ცხოვრობს. ამომრჩეველთა ლიგა, რომელიც საარჩევნო სიებს პარალელურად დამოწმებს, ამტკიცებს, რომ მონაცემში ცდომილება 25% აღწევს. საარჩევნო სიების გადამოწმების სახელმწიფო კომისიაში კი ირწმუნებია, რომ სამოქალაქო რეესთან აქტიურად თანამშრომლობენ და შესწორებული მონაცემები CSKO-ს თვის ბოლოს გადაეცემა. თბილისი, თაბუკაშვილის ქუჩა ნომერი 3. ეს ამერიკის ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის სამუშაო ადგილია, თუმცა 9 ამომრჩეველია რეგისტრირებული. ბოლო რამდენიმე წელია შენობა NDI-ის იჯარით აქვს აღებული, მანამდე კი აქ სამხედრო პოლიცია მუშაობდა. ელბაკიძის დაღმართი, სანაპიროს მხარეს მხოლოდ ერთი შენობაა დარჩენილი. გარშემო კი ღობით შემოსაზღვრული ნანგრევებია. აქაც რამდენიმე ათეული ამომრჩეველი ფიქსირდება. მირზა გელოვანის ქუჩა ნომერი 4. ორსართულიან შენობაში 500-ზე მეტი ამომრჩეველია ჩაწერილი. ამომრჩეველთა ლიგის თავმჯდომარემ ლევან ჩიკვაიძემ სახლი პირადად შეამოწმა.
563 ამომრჩეველი მომცრო ზომის შენობაში ჩვენი თვალით ნახეთ ახლა შენობის ზომას. ყველაზე მეტად აღმოჩფოთებელია მისამართები, რომლებიც არ არსებობს. ქუჩა მთავრდება, საარჩევნო სიაში ნომერაცია გრძელდება. კორპუსის სადარბაზოები მთავრდება, საარჩევნო სიაში სადარბაზოების ნომერაცია და ბინები და ამომრჩეველები გრძელდება. ამომრჩეველთა ლიგა საარჩევნო სიების გადამოწმებულ ვარიანტს უახლოეს დღეებში წარადგენს, თუმცა მათი წინასწარი ინფორმაციით ამომრჩეველი სხვადასხვა ორგანიზაციის პოლიკლინიკისა და ბენზინ გასამართი სადგურის მისამართია დარეგისტრირებული. ლიგის წევრები პასუხისმგებლობა სიების გადამოწმების სახელმწიფო კომისიასა და სამოქალაქო რეესტრს აკისრებენ. საარჩევნო სიებში არსებულ უზუსტობას არც სახელმწიფო კომისიაში უარყოფენ, თუმცა კომისიის წევრები ბევრ დარღვევას, მათ შორის მირზა გელოვანის შემთხვევას ტექნიკურ შეცდომას უწოდებენ. გელოვანთან დაკავშირებით ეს არის ვაშლი ჯორჩი მდებარე ტურიზმის მრავალდარგოვანი კოლეჯი დევნილების საერთო საცხოვრებელი და ამასთან დაკავშირებით კომისიამ განახორციელა იქ კარდაკარი და მარშალ გელოვანი კონკრეტულად რომელიც ვეძიში მდებარეობს იქ რამოდენიმე ამომრჩეველია რეგისტრირებული თუმცა ეს რა თქმა უნდა ორივე მისამართი ცალკე გაიყოფა და უკვე საბოლოოდ იქნება სხვადასხვა საარჩევნო უბნებში ფიქსირებული. სახელმწიფო კომისია საარჩევნო სიების საბოლოო ვარიანტს 1 აგვისტომდე წარადგენს. სიებს კომისიის პარალელურად ქართული ოცნება და ამომრჩეველთა ლიგაც ამოწმებენ. საქართველოს გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია რეგიონების მოსახლეობას დავალიანების 50%-ის ჩამოწერას თავაზობს. აქციის პირობებით სარგებლობა რეგიონებში ყველა აბონენტს 1 ოქტომბრამდე შეეძლება, ანუ არჩევნებამდე. ოპოზიციის ნაწილი ამ აქციას ხელისუფლების წინასაარჩევნო პიარს უწოდებს, თუმცა საქმე შესაძლოა ამომრჩევლის მოსყიდვასთანაც ქონდეს. დავალიანების ნახევრის გადახდა გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის აბონენტებს 1 ოქტომბრამდე შეუძლიათ. კომპანიაში ამბობენ, რომ აქცია მოსახლეობის წახალისების მიზნით დაიწყო. აბონენტი, რომელსაც დაუგროვდა გადასახადი ამ წლების მანძილზე გადაიხდის 50%-ს, დანარჩენი 50% ჩამოჭრილი იქნება კომპანიის მიერ. მიზანი არის ის, რომ მოხდეს ერთგვარი წახალისება მოსახლეობის. საკრებულოს წევრი ზაზა გაბუნია აქციას წინასაარჩევნო პიარის ნაწილს უწოდებს და ამბობს, რომ ამავე კომპანია მათეულობით მოქალაქეს დავალიანების თვეებზე გადანაწილების თხოვნა არ დაუკმაყოფილა. განვლილი ამ კომპანიასთან ჩვენი ურთიერთობის, მოქალაქეების ასავრე ურთიერთობის, აი ამ ტრადიციის გახსენების, შეხსენების ფონზე არავითარ საფუძველი არ მოხდა. ვერაუდე, რომ მათაც ამ ადამიანების ასე მძიმე სოციალური და თუჭირი ფონის გამო მიიღეს ეს გადაწყვეტილება. ეკონომიკის ექსპერტი დემურ გიორხელიძე აღნიშნული კომპანიის მიერ დაწყებულ პროექტს Global TV-ს აქციას ადარებს და ფიქრობს, რომ იმ შემთხვევაში, თუ სახელმწიფო Global TV-ს აჯერიმებს სანქცია გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიასაც უნდა დაეკისროს. დაისაჯა ის ფირმები, რომლებიც ასოცირდებოდა თქვათ პოლიტიკურ ოპონენტთან და ხელისუფლება საკუთარ თავს არ ჯის, იმიტომ რომ კანონმდებლობა მის ხელშია. ცხოვრება იმაშია, რომ ამ შემთხვევაში არის წყალი და იმ შემთხვევაში იყო თეფშები. ამიტომ არც ერთი თუ არ ჯარიმდება გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, ასევე არ უნდა დაჯარიმდეს გლობალის. რეგიონების მოსახლეობის უმრავლესობას აქცია მოსწონს, ნაწილი კი მას სახელმწიფოს მხრიდან მოსყიდვის მცდელობა დაფასებს. ძალიან გვიხარია და მომავალშიც ვითხოვთ, რომ მარტო წინასაარჩევნებოთ არ იყოს ეს. ეს არის არაპირდაპირი მოსყიდვა ამომრჩევლის, ეს არის წინასაარჩევნო დაპირება. გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიაში ბრალდებას აქციის წინასაარჩევნო დაწყების თაობაზე უარყოფენ და ამბობენ, რომ პროექტი საჭიროების შემთხვევაში შესაძლოა მომავალშიც გაგრძელდეს. შავ ზღვაში საქართველოს აკვატორიის სიახლოვეს რუსეთმა სამხედრო წვრთნა დაიწყო. სწავლება აგვისტოს ომის 4 წლისთავის მოახლოებას ემთხოვა. წვრთნაში რუსეთის შეარაღებული ძალების საზღვაო ფეხოსნები, საჰაერო ძალები, მძიმე ტექნიკა და სადესანტო ჯგუფები მონაწილეობენ. საჰაერო მანევრებში სტრატეგიული ბომბდამშენი Ту-22 და მოიერიშე Су-34-ა ჩართული. სწავლება კავკას 2012-ის წინამოსამზადებელი ეტაპია. სამხედრო წვრთნა კავკასიაში 17-დან 23 სექტემბრამდე გაიმართება. სიმფეროპოლიდან 13 კილომეტრში მდებარე სამხედრო საჰაერო ბაზა გვარდეისკოე. მოსამზადებელ წვრთნაში, როგორც მოიერიშე Су-24, ასევე ბომბდამშენი Ту-22-ა ჩართული. Готовим экипажи. ჩვენ ვამზადებთ ეკიპაჟებს ჯგუფური ფრენისათვის. თავიდან წყვილების მომზადება მოხდება, შემდეგ კი ესკადრილიის. ეს დიდი სადესანტო ხომალდი 2008 წლის აგვისტოში საქართველოს წინააღმდეგ ომში მონაწილეობდა.
Cezar Kunikov საზღვაო ფეხოსნები სევასტოპოლიდან ფეოდოსიასთან მდებარე პოლიგონ ოპუკზე გადაჰყავს. ბრიგადა მარშკოები ხუათი. სტავლობის დროს საზღვაო ქვეითების ამოცანაა ზღვაში გასვლა, ხომალდიდან დესანტის გადასმა, სანაპიროს დაკავება და ობიექტების გაკონტროლება. სამხედრო ექსპერტ გიორგი თავდგირიძის განცხადებით, შავი ზღვის აკვატორიაში რუსეთის საზღვაო და საჰაერო სამხედრო სწავლება საქართველოს წინააღმდეგ არის მიმართული და უფრო მასშტაბური წვრთნის მოსამზადებელი ეტაპია. შემოდგომაზე გამართება კავკასია 2012-ის ამ შემთხვევაშიც თუ რეალურად რეალობა შეხედა თვალებში სცენარი რომელსაც ისინი ათამაშებენ რა თქმა უნდა ეს არის საქართველოს წინააღმდეგ მიმართული და საქართველოს პოლიტიკური ზეწოლაზე გამიზნული სწავლება. საქართველოს ჩრდილოეთ საზღვრის მთელ პერიმეტრზე რუსული სამხედრო წვრთნა კავკაზ 2012 ოქტომბრისთვის არის დაგეგმილი, რომელშიც 59 და 58 არმიები, შავი ზღვის ფლოტი და საჰაერო ძალები მიიღებენ მონაწილეობას. არაღიარებული მთიანი ყარაბაღის რესპუბლიკაში ხალხ საპრეზიდენტო არჩევნები გამართება. თანამდებობის დასაკავებლად 4 კანდიდატი იბრძვის. მთიანი ყარაბაღის ტერიტორიაზე 274 საარჩევნო უბანი გაიხსნა. დე-ფაქტო რესპუბლიკაში 100,000-მდე ამომრჩეველია რეგისტრირებული. სამხრეთ კავკასიის დე-ფაქტო რესპუბლიკა არჩევნებისთვის ემზადება. კანდიდატებს შორის არის მოქმედი პრეზიდენტი ბაკო სააკიანი. მთიანი ყარაბაღის მთავრობაში დარწმუნებულები არიან, რომ მეხუთე საპრეზიდენტო არჩევნები ევროპული სტანდარტებით გამართება. ჩვენ გვაქვს ყველანაირი მიზეზი მსოფლიოს ვუთხრათ, რომ არჩევნები კანონის დაცვით ტარდება. ჩვენ გვინდა ავაშენოთ და უკვე ვაშენებთ დამოუკიდებელ ქვეყანას. ამით უნდა ვიამაყოთ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენსა და დემოკრატიულ ევროპას შორის განსხვავება არ არის. არჩევნებს აზერბაიჯანში არ ცნობენ. ოფიციალური ბაკოს გადაწყვეტილებით ყარაბაღში ჩასული უცხოელი დამკვირვებლები პერსონა ნონ გრატად გამოცხადდებიან. ფაქტია, რომ მთავარი დაბრკოლება აზერბაიჯანის ოკუპირებული ტერიტორიებია. დღეს აზერბაიჯანის მიწაზე სომხეთის არმია დგას და მხოლოდ დეოკუპაციის შემთხვევაში იქნება შესაძლებელი კონფლიქტის მოგვარება. ბოლოთვეებში ყარაბაღში მდგომარეობა უკიდურესად დაიცავა. სასაზღვრო რეგიონში სომეხ და აზერბაიჯანელ მესაზღვრებს შორის შეტაკებები გახშირდა, რასაც მსხვერპლის მოჰყვა. ჩვენი არმიის საბრძოლო მზადება აზერბაიჯანს საშუალებას არ აძლევს ომი დაიწყოს. ისინი ხვდებიან, რომ ახალი ომის შემთხვევაში კვლავ დამარცხდებიან. ბაკოში კონფლიქტის ძალისმიერი მეთოდით გადაჭრას არ გამორიცხავენ. ბოლო პერიოდში აზერბაიჯანმა ისრაელისგან თანამედროვე იარაღი შეიძინა. 2012 წელს აზერბაიჯანის თავდაცვის ბიუჯეტმა 4 მილიარდ დოლარს გადააჭარბა. დამასკოში ეროვნული უსაფრთხოების შენობაზე ტერაქტს სირიის თავდაცვის მინისტრი ემსხვერპლა. დაღუპულთა შორისაა მინისტრის მოადგილეც, რომელიც ბაშარ ასადის სიძეა. ტერაქტზე პასუხისგებლობა ორმა რადიკალურმა დაჯგუფებამ აიღო. პარალელურად სირიის დედაქალაქში უკვე მეოთხე დღეა საბრძოლო მოქმედებები არწყდება. სამოქალაქო ომს ამდრომდე 16,000-ზე მეტი ადამიანი ემსხვერპლა. ასადის ხელისუფლებამ 16-თვიანი სამოქალაქო დაპირისპირების განმავლობაში ყველაზე დიდი დარტყმა განიცადა. დამასკოში ეროვნული უსაფრთხოების შენობაზე ტერაქტს სირიის თავდაცვის მინისტრი და მისი მოადგილე ემსხვერპლა. სხვა მაღალჩინოსნებთან ერთად მძიმედ დაშავდნენ შინაგან საქმეთა მინისტრი და ეროვნული უსაფრთხოების ხელმძღვანელი. ერთ-ერთი ვერსიით ტერაქტი სახელისუფლებო დაცვის წევრმა განახორციელა. აფეთქების მომენტში შენობაში ძალოვანი უწყებების ხელმძღვანელების ხდომა მიმდინარეობდა. ტერაქტიდან რამდენიმე საათში თავდაცვის უწყების ხელმძღვანელი სირიის არმიის გენშტაბის უფროსი დაინიშნა. ეს ტერაქტი ჩვენ შეიარაღებულ ძალებს ვერ შეაჩერებს, იპოვონ დამნაშავეები და დასაჯონ ყველა, ვინ ჩვენი ქვეყნის უსაფრთხოებასა და მოქალაქეების საშიშროებას უქმნის. ოპოზიციის მხარდამჭერები კი დღევანდელ თავდასხმას ქუჩაში საზეიმო მსვლელობით შეხვდნენ. დამასკოს ტერაქტს დასავლეთის ქვეყნების ლიდერები და დიპლომატები ეხმაურებიან. სულ ითხრათ, რომ საფრანგეთის ხელისუფლება ყოველთვის გმობდა ტერორიზმს. მოცემულ შემთხვევაში ძალადობის მასშტაბები კიდევ უფრო საჭიროს და აუცილებელს ხდის დამასკოში ძალაუფლების გადაცემას, რაც სირიელ ხალხს საშუალებას მისცემს მათინების გამომხატველი ხელისუფლება ყავდეს. ამ პოზიციას ვიცავთ გაეროს უშიშროების საბჭოშიც. გაეროს უშიშროების საბჭოზე ხვალ ასადის რეჟიმის წინააღმდეგ სანქციების გამკაცრებასთან დაკავშირებით რეზოლუციის პროექტს კენჭი უნდა უყარონ. ამ საკითხთან მიმართებაში საერთაშორისო საზოგადოება ბოლო წუთამდე ცდილობს რუსეთსა და ჩინეთზე ზეწოლას. დროა გაეროს უშიშროების საბჭოს წევრებმა რეზოლუცია მიიღონ, რომელიც ბოლოს მოუღებს სირიაში ადამიანის უფლებების დარღვევას და ხელს შეუწყობს პოლიტიკური პროცესის დაწყებას. ამჟამად გამოსავლის მოძებნა ვერ ხერხდება, ამიტომ გაეროს უშიშროების საბჭოს ყველა წევრმა შეთანხმებას უნდა მიაღწიოს. ოფიციალური მოსკოვი და პეკინი რეზოლუციის პროექტ სირიის კონფლიქტში საერთაშორისო ინტერვენციის მცდელობა დაფასებენ და უკვე რამდენჯერმე ვეტოს უფლება გამოიყენეს.
ჩვენ ვერდაბრ ეთერში ვბრუნდებით მიხეილ მესხის სტადიონზე ჩასატარებელ პრესკონფერენციაზე. მედიის წარმომადგენელთა მოხვედრა პრობლემური ხდება. ფედერაციის პრეზიდენტი სიჭინავა უეფას ინსტრუქციებზე აპელირებს. რა ხდებოდა ვაკის არენაზე ხვალ გასამართი ევროპის ლიგის მატჩის წინა პრესკონფერენციის დაწყებამდე? ნახოთ ჩვენი სიუჟეტი. ევროარენაზე ქართული კლუბების არც თუ მისაღები გამოსვლის ფონზე ვაკეში მდებარე მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე ჟურნალისტთა მატჩის წინა პრესკონფერენციებზე მოხვედრა პრობლემატური გახდა. სიახლე, რომელიც CFF-ს მესვეურთად მე დიდი ხანია რას თურმე კლუბების პრეროგატივაშია ცნობილი, ხოლო დღეს გახდა. სიჭინავას დავალება, რომ პრესკონფერენციაზე მანქანით არ შევიდეს არავინ? უსაშო და კაცი არსებობს. ჩემ და რა გინდათ, ვერ გავიგე. მეტალურგი. ზანებაო და ჩვენ გვეუბნება. სიჭინავასი არ არის, ეს არის ფედერაციის ისე. ხოდა პრეზიდენტი გემბზანდები რა მერე რა არის რა გინდა რა გინდა თქვენ სად მოდიხეთ რა რა აკრედიტაციაზე მოხდით აკრედიტაცია მინდა შევიდე პრესკონფერენციაზე ვის იქნება პრესკონფერენცია მეტალურგი ხოდა მეტალურგს მიმართეთ სტადიონი ხო მეტალურგს მიმართეთ მეტალურგმა აიღო მეტალურგის აგზალო არ არის გაგონებია მეტალურგის აგზალო არ არის მეტალურგმა აიღო იჯარით ეს სტადიონი არის აღებული ამ თამაშზე იჯარით მიმართეთ მეტალურგს მეტალურგის დირექტორს და პრეზიდენტს არ მეუბნებიან მე მისახელებენ თქვენ სახელს დაგვარს გაგონებია რა მიხედეთ ვერ გავიგე რა მოხდა. ეს სიახლე აღმოჩნდა სხვა ტელეკომპანიის ჟურნალისტებისთვისაც. ზვია სიჭინავას მითითება, რომ წესებს ყველა უნდა ემორჩილებოდეს გაუგებარი დარჩა, რადგან თუნდაც ყველაზე მისაღები ცვლილებების შესახებ არც ერთი ჟურნალისტი არ იყო ინფორმირებული და სტადიონის უსაფრთხოების სამსახურის დაბნეული ჩანდა. ჩვენი ის არის, რომ რეალურად გვემსახუროთ, ნორმალური პასუხი გაგზეთ, ნორმალურად პასუხი გაგვეცეთ, მაგრამ მომსახურების რა გითხრათ? ა მომსახურება იმას ქია, რომ რეალურად გამოდიან, რეალურად პასუხს ცენტ, რეალურად რა ვიცი, ასეთი რაღაცა. ვაკის არენის დაცვის სამსახური მსგავს გაუგებრობაში პირველად არ ხვდება პრობლემატური სტადიონზე გულშემატკივართა მოხვედრაც არაერთხელ ყოფილა, რის მაგალითადაც 17 მარტს ჩატარებული რუსეთ საქართველოს სარაგბო მატჩის გამოდგება, როცა ათასობით ბილეთიანი გულშემატკივარი და მედიის წარმომადგენლები ტრიბუნაზე მოხვედრას ვერ ახერხებდნენ. დამთავრდა ერთხელ ამოიწურა უკვე დიდი ხანია, მაგრამ ისევ და ისევ უსაფრთხოებიდან გამომდინარე. კარებები შეიძლება იყოს ღია, აბსოლუტურად ცუბელა, მაგრამ კონტროლი იქნება გაორმაგებული და გასამაგებელი. მეტალურგის და ფზენის მატჩის წინ წარმოქმნილი გაუგებრობის გამო ფედერაციის პრეზიდენტის მხრიდან გამოჩენილი აგრესია აშკარად უადგილოდ ჩანდა, მით უმეტეს რომ სტადიონზე მოხვედრის წესების შეცვლის შესახებ ოფიციალური შეტყობინება არც არ დაგაჟღერებულა. თურქი მხატვრის გამოფენა ივანე ჯავახიშვილის სახელობის უნივერსიტეტში ებრუს მეთოდით წყალზე დახატული ნამუშევრები დღეს ახალგაზრდა ხელოვანმა ქურთუშ ნურიოზიმ წარმოადგინა. მხატვარმა დღეს დამთვალიერებელს მე-13 საუკუნის უჩვეულო ტექნოლოგიის საიდუმლო გააცნო. ქურთულუშ ნურიოზი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ებრუს მეთოდით ხატვის დემონსტრაციას ახდენს. ნახატი ზღვის მცენარეებისგან დამზადებული წებოს ერთ-ერთი სახეობით და საღებავებით კონცენტრირებულ წყალზე იქმნება. ეს თურქული მხატვრობის ერთ-ერთი ტრადიციული მეთოდია. მრავალი წელია ებრუს მეთოდით მხატავდა, ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს ეს პროცესი. ეს ძალიან პოპულარული ტექნოლოგიაა თურქეთში. ხელოვნების ეს დარგი მე-13 საუკუნის თურქეთში ჩამოყალიბდა და დღეს მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში დიდი პოპულარობით სარგებლობს. დასავლეთში ებრუს მოიხსენიებენ როგორც თურქულ ქაღალდს. ნახატვარი არის თურქეთიდან, ქალაქ ისტანბულიდან ჩამოსული ქურთულუშ ნურიოზი. გაიხანი ამ საქმეს, ამ ნახატების აკეთებს და მადლობას რომ უნივერსიტეტი ესეთი საშუალება დაგევანდელდა გას მომსე ჩვენს. უნივერსიტეტში ქურთულუშ ნურიოზი დღეს ვორკშოპი ჩაატარა. დამთვალიერებელი პროცესში სიამოვნებით ერთვებოდა. ნუსემრეს სახელობის თურქული კულტურის ცენტრი რაღაც ფენახევრის წინ გაიხსნა ჩვენს უნივერსიტეტში. ცენტრის მიზანი სწორედ თურქული ენით და კულტურით ახალგაზრდობის დაინტერესება და ამ ენის სწავლების ხელშეწყობა. ამ პროგრამის ფარგლებში ცენტრმა სწორედ პირველი სტუმარი თურქეთიდან ჩამოიყვანა თურქული ხელოვნების, ძალიან ტრადიციული თურქული ხელოვნების გასაცნობად. ფაქტის ამ მეთოდს თურქეთში ხშირად საავადმყოფოებში იყენებენ, რადგან ეს უჩვეულო პროცესი ძალიან ამშვიდებს ადამიანს. როცა კარგ განწყობაზე ვარ, ხატვის დროს მხიარულ ფერებს ვიყენებ. ახლა ბედნიერი ვარ, რომ საქართველოში ვიმყოფები და ეს დღევანდელ ნამუშევრებზეც აისახება. ლი ზედაპირზე უჩვეულო ტექნოლოგიით შესრულებული ნახატი ბოლოს ქაღალდზე გადააქვთ. ნურიოზი ძირითადად ნათელ ფერებს იყენებს. ამბობს, რომ ებრუს მეთოდით ხატვის დროს ერთდროულად წყლის და საღებავების უნდა გესმოდეს. და ბოლოს გოგი ახალგაზრდა თავისი მატრიცით მთავარი თემებისა და სტუმრების შესახებ თავადი საუბრებს გოგი საღამშვიდობისა. საღამშვიდობისა ნათია, დავიწყებ საუბრით ეკონომისტთან პროფესორთან ლადო პაპოვასთან, განვიხილოთ
ნაციონალური მოძრაობის ხელშეკრულებას საქართველოსთან, როგორც ცნობილია, ეს დოკუმენტი დღეს გამოქვეყნდა და მას ხელს საქართველოს პრეზიდენტი და პრემიერ-მინისტრი აწერენ, რა სპირდება, რა ვალდებულებებს იღებს უბრალოდ ამ ხელშეკრულების ნაციონალური მოძრაობა და რამდენად რეალურია ეს ვალდებულებები ეკონომიკური თვალსაზრისით. ეს იქნება ჩვენი საუბრის თემა. გადაცემის მეორე ნაწილში ვისაუბრებთ კვლავ ეკონომიკაზე, ოღონდ ერთი მიმართულების საუბარი შეეხება ბოლო პერიოდში ანაციად გამოცხადებულ ტურიზმის განვითარებას საქართველოში. რამდენად რეალურია, რომ ტურიზმი უზრუნველყოს ქვეყნის ეკონომიკის მდგრად განვითარებას? ჩვენი სტუმარი იქნება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ტურიზმის საერთაშორისო სკოლის დირექტორი პროფესორი მაია მარგველაშვილი და გადაცემის მესამე ნაწილში ადამიანი, რომელიც წლების განმავლობაში საქართველოს ტელევიზიის სახედ და შეიძლება ითქვას სიმბოლოთაც აღიქმებოდა და წარმოადგენდა კიდევაც, დავით სოკოლოვი იქნება მატრიცის სტუმარი. მადლობა და წარმატებები ახალგაზრდის მატრიცის ახალი ამბის დასრულებისთანავე გავა ეთერში. თქვენ უყურებთ 19:09 საათზე ნათია ლაზაშვილთან ერთად, მე ხვალამდე გემთხოვთ ნახვამდის.